Batumi საჯარო ბიბლიოთეკაში ქართული ევროპული ურთიერთობების ამსახველი გამოფენა გაიხსნა. ექსპოზიციაზე წარმოდგენილია ეროვნული ბიბლიოთეკის ფონდში, ეროვნულ არქივსა და ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში დაცული მასალები, ფოტოები, წიგნები, ხელნაწერები და დოკუმენტები. გამოფენა დღეს გაიხსნა და ორი კვირა გაგრძელდება ბათუმის, შემდეგ ღონისძიება ქუთაისში, ზუგდიდში, ფოთსა და ახალციხეშიც გაიმართება. წარმოდგენილია ქართული ევროპული ურთიერთობები, რომელიც თავის დროზე ინტენსიურად შუქდებოდა და იწერებოდა გარკვეული სტატიები, მასალები ევროპულ ღირებულებებზე, ევროპულ ცხოვრების წესზე მე-19 საუკუნის და მე-20 საუკუნის დასაწყისის ქართულ პრესაში და ჩვენ ეროვნული ბიბლიოთეკის ფონდებიდან ამოკრიბეთ ეს მასალები, მოამზადეთ სათანადო საზოგადოებისათვის და საზოგადოებას, ბათუმის საზოგადოებას და შემდგომ საქართველოს სხვა 4 მომდენო ქალაქის საზოგადოებას შესაძლებლობა ექნება დაათვალიეროს, წაიკითხოს და თავისი თვალით ნახოს თუ როგორ მუშაობდნენ მე-19 საუკუნის ქართველი საზოგადო მოღვაწეები.